რადგან ძალიან მოგეწონათ ჩემი ვიდეო ტუტორიალი, გადავწყვიტე ეს ულამაზესი ამეცვისთვის ყელსაბამი თქვენთან ერთად დავამზადო. ყელსაბამის დამზადებისას გამოვიყენე მოოქროვილი დეტალები ფერის დაცვით, ასევე მშვილდოსნის ნიშანი, რადგან ჩემი ზოდიაქოს ნიშანი სწორედ მშვილდოსანია და პატატინა თეთრმფრინავის კულონი მოგზაურობის სიყვარულის ნიშნად. ყელსაბამის დამზადებისას გამოვიყენე სხვადასხვა ფორმის ამეთვისტოს ქვები, მარგალიტები და ჰემატიტები. ყოველი დეტალი უჟანგავია და ქვები, რა თქმა უნდა, ბუნებრივი. მოდით ახლა მოგიყვებით ამეთვისტოს თვისებების შესახებ. იგი შემდეგ ზოდიაქოს ნიშნებს შეესაბამება: ვერძი, ტყუპები, მშვილდოსანი, თევზები. თუმცა ეზოთერიკოსების თქმით, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამეთვისტოთი სარგებლობა. ის საკმაოდ ძლიერი დამცავი ქვაა. ამბობენ, რომ მისი საძინებელში დადება ფლობელს მშვიდ ძილსა და კარგ სიზმრებს მოუტანს. ზოგადად ამეთვისტოს მიიჩნევენ გონების, სიმშვიდისა და ჰარმონიის, ასევე კრეატიულობის ქვად. სხვადასხვა კულტურებში სიყვარულისა და ერთგულების სიმბოლოც კი იყო. თუ მოგეწონათ ჩემი შექმნილი ყელსაბამი, დამიწერე კომენტარებში და თუ გაინტერესებს სად იყიდება გამოყენებული მასალები, მომწერე პირადში.